საპირატაში მუშაობას იწყებს მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური, ეს არის ახალი 12-ე სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად. გამარჯობა. გიორგი ფოჩხუას მკვლელობაში ბრალდებული ბექა ცობეხია პოლიციას ჩაბარდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით მას ბრალი ედება სისხლის სამართლის კოდექსის 108 მუხლით, რაც განზრახ მკვლელობას გულისხმობს. ეჭმიტანილი 20 წლის არის, მან ჩადენილი დანაშაული აღიარა და მიზეზად ურთიერთშელაპარაკება დაასახელა. იგივე საქმეზე პოლიციამ ბრალდებულის მეგობარი დაცვის პოლიციის თანამშრომელი 22 წლის ნიკოლოს ბაძაღუაც დააკავა, რომელიც ბრალდებულია სისხლის სამართლის კოდექსის 322 მუხლით, რაც სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებულია. პოლიციამ ამოიღო გარდაცვლილის ფოტოაპარატი და მობილური ტელეფონი. ვინ არიან ბექა ცობეხია და ნიკოლოს ბაძახუა? რამდენიმე წუთში ჩვენ პირდაპირ ეთერში ჩავთავთ ზურგით. ლაშა ზარდინავა ისაუბრებს ამის შესახებ. მანამდე კი რამდენიმე წუთის წინ მთავარ პროკურატურაში ქართული ოცნების წევრების დაკავებასთან დაკავშირებით განცხადება გააკეთეს. როგორც განცხადებაშია ნათქვამი, არსებული მტკიცებულებები მიუთითებს, რომ კოალიციაში შემავალი კონსერვატიული პარტიის მდივანმა მერაბ პაჭახიძემ თაწმინდის რაიონის ორგანიზაციის თავმჯდომარეს ნაღდი ფულის სახით ხელზე გადასცა 7000 ლარი, რომელიც მისივე მითითებით წინასწარ მოძებნილ 6 ფიზიკურ პირზე გადანაწილდა, რომლებიც წინასწარ შედგენილი სქემის შესაბამისად ისევ კონსერვატიული პარტიის ანდარიშზე საწევრო სახით გადაერიცხა. ბოლო ინფორმაციით პირდაპირ ეთერში იმედა დარსალია საუბრებს. იმედა, მოგესალმებით, რა არის ახალი დეტალები ამ საქმეში? სოფო, მე ხელთ მაქვს პროკურატურის განცხადება, სადაც აღნიშნულია, რომ კანონის მოთხოვნის გვერდისავლით პოლიტიკურმა კოალიცია ქართულმა ოცნებამ შეიმუშავა პარტიულ ანგარიშებზე თანხის მობილიზების დანაშაულებრივი სქემა, რომლის მიხედვითაც კოალიციის ხელთარსებული შავი ფული მისთვის კანონიერი სახით მიცემისათვის უნდა გადანაწილებულიყო ათეულობით ფიზიკურ პირზე, რომლებიც საკუთარი სახელი პარტიისათვის შემოწირულობას განახორციელებდნენ. ჩვენ შეგვიძლია მოусმინოთ ზაზა კაჩიბაიას, რომელიც გახლავთ მთავარი პროკურატურის ანტიკორუფციული დეპარტამენტის უფროსი. საქართველოს კანონის შესაბამისად პარტიის წევრს შეუძლია საწევრო სახით პარტიის სასარგებლო წელიწადში განახორციელოს შემოწირულობა 1200 ლარის ოდენობით, ხოლო მოქალაქე შეუძლია პოლიტიკური პარტიის სასარგებლო განახორციელოს შემოწირულობა წელიწადში 60000 ლარის ოდენობით. ამავე კანონით იგზალება სხვა პირის სახელით ნებისმიერი საწევრო შენატანის ან პარტიული შემოწირულობის განხორციელება. აქვე აღნიშნულია, რომ გამოძიებას გააჩნია მტკიცებულებები, რომელიც მიუთითებს, რომ იმავე სქემა გამოიყენა პოლიტიკური კოალიცია ქართულოსნებაში შემავალმა კიდევ ერთმა პარტიამ, ეროვნულმა ფორუმმა. ჩვენ ოდნავ მოგვიანებით შემორთავაზებთ ოპერატიულ მასალას, რომელიც დღეს მთავარმა პროკურატურამ გააქცევა. დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში იმედა დარსალია საუბრობდა. გუშინ საღამოს სამართალდამცველებმა კოალიცია ქართული ოცნების სამი წევრი დააკავეს და დიღომში პოლიციის მთავარი სამართლოს წინასწარი დაკავების იზოლატორში მოათავსეს. დაკავებულები არიან კონსერვატიული პარტიის აღმასრულებელი მდივანი მერაბ კაჭახიძე და ეროვნული ფორუმის გლდანის რაიონული ორგანიზაციის წევრები თეიმურაზ შეყელაშვილი და ტარიელ ქარდავა. გუშინ სამართლოსთან პარტიების ლიდერებიც მივიდნენ, ისინი კოალიციის წევრების დაკავებას პოლიტიკურ ზეწოლად აფასებენ. გამოვიდით კოალიცია ქართული ოცნების ცენტრალური ოფისიდან რამოდენიმე წუთში, სანაპიროსთან მოგვესმა ხმა, რომ გადააყენეთ მანქანა. რა თქმა უნდა, ბატონმა მერაბმა გადააყენა მანქანა. მოგვიახლოვდნენ სამი თუ ოთხი, არ ვიცი, შინაგან საქმეთა სამინისტროს მანქანები, გადმოვიდნენ თანამშრომლები, უკვე სამოქალაქო ფორმაში წასმულები, მოუახლოვდნენ ბატონ მერაბს და უთხრეს, რომ გადმოსულიყო მანქანიდან. ის დაემორჩილა, გაჩხიკეს ჩვენი მანქანა, ამოიღეს რაღაც დოკუმენტაცია, რაღაც ქაღალდები, ჩაალაგეს პარკში. მე გადავწყვიტე, რომ დავკავშირებოდი ადვოკატს, ჩვენს ადვოკატს. მე არ მომიც ამის საშუალება, მითხრეს, რომ ამ ეტაპზე არ იყო საჭირო ადვოკატთან დაკავშირება, ტელეფონი გამომართვეს. მერაბი არის ძალიან აქტიურად ჩართული ქვემო ქართლის საორგანიზაციო საქმეებში, ჯგუფში არის აქტიურად ჩართული და მე ვფიქრობ, მის გააქტიურებას უკავშირდება სწორედ ახლა ეს პოლიტიკური ზეწოლა მასზე. და ახლა ჩვენ კვლავ უბრუნდებით გიორგი ფოჩხუას მკვლელობაში ბრალდებულების დაკავების საქმეს. მე შეგახსენებთ, პოლიციამ ბექა ცობეხია და დაცვის პოლიციის თანამშრომელი 22 წლის ნიკოლოს ბაძაღუა დააკავა. ვინ არიან ბექა ცობეხია და ნიკოლოს ბაძაღუა? იცნობდა თუ არა მათ გიორგი ფოჩხუა ანაკლიაში ჩასვლამდე? დეტალებს ჩვენი კორესპონდენტი ლაშა ზარდინავა არკოს ისახლა პირდაპირ ეთერში. ისაუბრებს ლაშა, მოგესალმებით.
მოგესალმებით სოფო, ორთავე ეჭვმიტანილის დაკითხვის პროცესი ზუგდიდის პოლიციის მთავარ სამართლოში ამ წუთებში დასრულდა. მე შეგახსენებთ, რომ პირველივე დღიდანვე გიორგი ფოჩხუას ოჯახის წევრები და მეგობრები ამბობდნენ, რომ ბექა ცობეხია იყო სწორედ ის ადამიანი, ვისთანაც ერთად 13 ივლისს საღამოს გიორგი ფოჩხუა ანაკლიაში ნახეს. მას შემდეგ ოჯახის წევრების ინფორმაციით ბექა ცობეხიამ დანაშაულის ჩადენის შემდეგ თავის პოლიციელი მეგობრის დახმარებით მიმალვა სცადა აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზე. ნიკოლოზ ბაძაღუა, ის პოლიციელი, რომელზეც ოჯახის წევრები ამ დღეების განმავლობაში საუბრობდნენ, და ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს პირველი კომენტარები ეჭვმიტანილების დაკავების შემდეგ გიორგი ფოჩხუას ოჯახის ახლობლების კომენტარები მოვისმინოთ. ამაზე დიდი რა უნდა იყოს ხო ოჯახსა, მაგრამ დღეს იმათი გული სხვანაირად არის იმხრივ გახარებული, რომ ეს დამნაშავე იქნა დაკავებული. მადლობას ეუბნება ოჯახი შინაგან საქმეთა ორგანოებს ასეთი ოპერატიული ჩარევისათვის და სხვა დანარჩენი ეს არის წმინდა წყლის მკვლელობა რა. ესე კაცმა შეიძლება 15 ლარის გულისთვის კაცი მოგვა. ბექა ცობეხია და გიორგი ფოჩხუა, როგორც გითხარით, ანაკლიაში 13 ივლისს საღამოს ნახეს, 14 ივლისს კი დაახლოებით 18 საათზე გიორგი ფოჩხუას ხედარი ანაკლიის სანაპიროსთან ზღვამ გამორიყა. თავიდანვე ოჯახის წევრებს ჰქონდათ ეჭვი, რომ ეს იყო განზრახ მკვლელობა, შესაბამისად ისინი დამნაშავის დასჯას მოითხოვდნენ. როგორც სააგენტო პირველი აცელებს ინფორმაციას აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზე მიმალვის შემდეგ სპეცოპერაციაში ქართულ პოლიციასთან ერთად მონაწილეობდა აფხაზური პოლიცია, თუმცა ამას შინაგან საქმეთა სამინისტრო საქართველოსი არ ადასტურებს. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ სწორედ ამ წუთებში დასრულდა ორივე ჭვიტანილის დაკითხვის პროცესი და მოვლენების შემდგომი განვითარებით ჩვენ კიდევ ერთხელ შემოგიერთებით მომავალ საინფორმაციო გამოშვებებში. მადლობა. ლაშა ზარდინავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში ზუგდიდიდან და რამდენიმე წუთის წინ ცნობილი გახდა კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარობის კიდევ 10 კანდიდატი. ვინ გახდა ამჟამად ბიძინა ივანიშვილის რჩეული? ამას თამთა ჯანაძისთან შევიტყობთ. ეს ახლა პირდაპირ ეთერში საუბრობს თამთა მომესალმანიც. დიახ, კოალიცია ქართული ოცნების 12 მაჟორიტარის ვინაობა უკვე ცნობილია. ისინი ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა პირადად წარადგინა. ესენი არიან გურჯაანში მანანა ბერიკაშვილი, თელავი გელა სამხარაული, ლენტეხი გია გაზდელიანი, აბაშა ირაკლი სუბულუა, სენაკი გურამოდიშარია, ფოთი ეკაბესელია, ბათუმში მურმან დუმბაძე, ქედაში დავით ანანიძე, ასევე ქობულეთში იქნება ფატი ხალვაში, შუახევში შოთა ზოიძე, ხელვაჩაურში როსტომ ხალვაში, ხულოში კი ზია საგინაძე. ივანიშვილის განცხადება ვით მაჟორიტარების შერჩევა მოხდა მათი სუფთა წარსულის და პროფესიონალიზმის მიხედვით. დაიწყოთ კახეთით. დაიწყოთ კახეთით. მანანა ბერიკაშვილი, კალბატონი მანანა ბერიკაშვილი, გახლავთ გურჯაანის მაჟორიტარების კანდიდატი. ხელოვნების მეცნიერებათა დოქტორი გახლავთ, კალბატონი მანანა, პროფესორი, რეჟისორი. გელა სამხარაული გახლავთ, თელავის მაჟორიტარობის კანდიდატი. ირაკლი საბულუა, ახალგაზრდა, მოგზაურობთ. აბაშის სკვიდრი გახლავთ, შენებელი ინჟინერია პროფესიით, ბიზნესმენი გახლავთ. მაგიცი გულამოდიშარიაზე შემილია საათობით ვისაუბრო, ეს არის საოცარ პიროვნება, წერალი, დრამატურგი, საზოგადო მოღვაწე, მრავალი სახელმწიფო პრემიის ლაურეატი, ქართულ აფხაზური მოლაპარაკებების მონაწილე, სენაკის მაჟორიტარობის კანდიდატი გახლავთ. კალბატონი ეკაბესელია, ფოთის მაჟორიტარობის კანდიდატი გახლავთ. კარგად იცნობთ ეკას, იურისტი, ყველასათვის კარგად ცნობილი ადვოკატი, უფლებადამცველი. თავად მაჟორიტარობის კანდიდატები აცხადებენ, რომ ისინი მზად არიან ამ პასუხისმგებლობის ასახებად და რამდენიმე დღეში გადანაწილდებიან იმ რეგიონებში, სადაც იქნა მათი კანდიდატურა დასახელებული. მივდივარ გურჯაანში, იმიტომ რომ ეს არის მხარე, სადაც გაიზარდა მამაჩემი და რაღაც ვალის დაბრუნების მომენტიც არსებობს. მივდივარ იმიტომ რომ სამწუხაროდ მხოლოდ ეს ბოლო თვეებია, მე შევეხე ადამიანებს, შეხება რასაც ქვია, რაღაც კარგად და კომფორტულად ცხოვრობდი როგორც ჩანს. და ძალიან ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი გახდა და პრიორიტეტული თითეული ადამიანის კეთილდღეობა.
კოალიცია მაჟორიტარების დარჩენილი ნაწილის დასახელებას ხუთ შაბათს გეგმოს. გარდა ამისა, ცნობილი ხდება ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ როდის გამართება ქართული ოცნების მორიგი აქცია. ეს იქნება 5 აგვისტოს ქალაქ ბათუმში. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში თამთა ჯანაძე საუბრობდა განვარცოთ რამოშობას. აფეთრებაზე სტეფონის ფეროშენადნობთა ქარხანაში აფეთრების შედეგად დაშავებულია ერთი ადამიანი ნურზარ ფუტრარაძე. ქარხნის უსაფრთხოების სამსახურის უფროსი მომხდარის კონკრეტულ მიზეზებს ვერ ასახელებს. ცნობილია მხოლოდ ის, რომ დაზარალებულის მკურნალობის ხარჯებს სახელმწიფო დაფარავს. ის უკვე დაწერეს საავადმყოფოდან და მკურნალობას სახლში აგრძელებს. მოხდა ამოფრქვევა, რომელმაც ამ შეფერმა მიაღწია ამ წის მემანქანებთან. პაციენტი შემოყვანილი იქნა დილის დაახლოებით 6:00-ზე. გასინჯული იქნა მორიგე ექიმის მიერ. დაესვა დიაგნოზი სხეულის მრავლობითი წერტილოვანი დამწვრობები. შემდეგ ნანახი იქნა დამწვრობის კომბუსტიოლოგის მიერ, რომელმაც გაუწია პირველი დახმარება. ასპენძის მუნიციპალიტეტის სოფელ ოთასა და დამალაში ქართული ოცნების პროგრამა კარდატარის მონაწილეებს სამუშაოს შესრულების საშუალებას არაძლევენ. კოალიციის წარმომადგენელთა განცხადებით, მათთან ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდა აქტივისტები დაყვებიან ოთაში მუშაობისას. კარდატარის მონაწილეებს ამ ჯგუფმა სოფელი წტი დაატოვებინა. ქართული ოცნების ასპენძის შტაბის ხელმძღვანელი სტარიელ ივანიშვილის თქმით, სოფლის რწმუნებული და მისი შვილი პირადად უშლიდნენ ხელს სამსახურებრივი მოვალეობის შესრულებაში. გამუშავდა მეორე ასე ვთქვათ ჯგუფი ნაციონალების მიერ დაკომპლექტებული ახალგაზრდების ჯგუფი, რომლებსაც ავალებენ, რომ რაღაცნაირი ფორმით, ყველანაირი ფორმით, რაც არ უნდა იყოს, არ შეუშვან კარდაკარში და არ შეუშვან საერთოდ სოფელში ჩვენი მონაწილეები. სოფელოთაშიც თითქმის ანალოგიური ხერხითა და მეთოდით ცდილობენ პროცესების შეჩერებას, მაგრამ აქ უფრო ღრმად ჩართულია რაიონის გამგებელი. პენსიონერებს პენსიიდან 15 ლარი ჩამოეჭრათ. ჯონი ბაღათურია მამის შესახებ განცხადება ლიბერტი ბანკთან დააკეთა. ბაღათურია პრობლემის დასარკვევად მენეჯერებსაც დაესაუბრა. როგორც დაირკვა ბანკში ტექნიკური პრობლემების გამო პენსიონერებს ფული ჩამოეჭრათ, თუმცა რამდენიმე დღეში თანხას აუცილებლად აღუდგენენ. ქართული დასის ლიდერი თანხის ჩამოჭრას ჯანმრთელობის სადაზღვევო პოლისების დარიგებას უკავშირებს. როგორც მე ეხლა განმიმარტეს, გაიპარა შეცდომ, ასე მიმართავენ მე, რომ და პენსიონერებს ამ 15 ლარიანი პაკეტის გამო ჩამოაჭრეს 15 ლარი. ჩამოაჭრეს 15 ლარი, თუმცა ჩვენ ახლა მენეჯერთან ისაუბრეთ და მე შევთანხმდით, რომ ის ასე ჩამოეშვა უკან დაუბრუნდება აუცილებლად. ქართული ოცნების წევრმა თირსბორცინდის სამგზის საქართველოს ჩემპიონმა ცოტნე შენდელია მშრალი შიმშილობა გამოაცხადა. ქართული ოცნების ქვემო ქართლის ოფისში აცხადებენ, რომ ცოტნე შენდელიას დაკავების შემდეგ პოლიციის მაღალჩინოსნები ოჯახის ლიკვიდაციით დაემუხნენ. ცოტნე შენდელია 11 ივლისს ტარალეთში მომხდარ ინციდენტში სამართალდამცველებმა დამნაშავეცნეს. მას 15 დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა გორის რაიონულმა სასამართლომ შეუფარდა. ქართული ოცნების წევრმა ცოტნე შენდელიამ მშრალი შიმშილობა გამოაცხადა. კარალიჩი მომხდარი ინციდენტის დროს ის ხულიგნობის ბრალდებით დააკავეს. დაკავებული თელავის იზოლატორში ადვოკატმა მოინახულა, რომელმაც სპეციალური სარჩივრით საქართველოს მთავარ პროკურატურას მიმართა. შიმშილობა დაიწყო დღეს იმასთან დაკავშირებით, რომ ის თვლის, რომ გორის რაიონის სასამართლოს მოსამართლე ბექა ზარნაძემ მას ადმინისტრაციული სახელი დააკისრა უკან. იქიდან გამომდინარე, რომ საწუთიანი ფირი, რომლის საფუძველს იმას ადმინისტრაციული სახელი დააკისრა, მისი ბრალეულობა იმ ფირიდან არ დასტურდება. ქართული ოცნების ქვემო ქართლის ოფისში აცხადებენ, რომ ცოტნე შენგელიას დაკავების შემდეგ პოლიციის მაღალჩინოსნები ოჯახის ლიკვიდაციით დაემუქნენ. სამტრედის, ქუთაისის, გორის სამხარეო პოლიციის უფროსები, მაღალჩინოსნები მას ზედა მის ოჯახზე ახდენენ მუქარებს, ახდენენ მისი ცოლ-შვილის სიცოცხლის, ესე ვთქვათ, ლიკვიდაციით პირდაპირ ემუქრებოდნენ, რომ თუ იგი არ დაანებებდა ქართულ ოცნებას და კონკრეტულად კახიკალაძესთან მეგობრობას და მის გვერდში დგომას ამ ქართული ოცნების მხარდამჭერ საქმიანობაში, მას გაუნადგურებდნენ ოჯახს. დაკავებულის მამა ბადრი შენგელია პოლიციის მხრიდან მუქარასა და ზეწოლას ნაწილობრივ ადასტურებს. პირდაპირ ზეწოლა ნამდვილად არ ყოფილა.
ჩვენ ჩემს მიმართ და ჩვენი ოჯახის მიმართ მე როგორც ვიცი, იმიტომ რომ ამდენი ვაჟკაცობა მაგათ არ გააჩნიათ. გარეთ აი დრო შევხვდა ჩვენ ქუჩაში და გითხრან ან მე ან სოტრეს რომ ჩვენ პასუხს გავცეთ სათანადოდ, რა თქმა უნდა, როგორცაც იმსახურებს. ვინც დაგვემუქრებას და დამუქრებას აქვს თავისი პასუხი. ვერ დაგვემუქრებიან, ამბილად პირდაპირ ვერ დაგვემუქრებიან. ასე სუკსიკონ და სადღაც მოფარებულში და ჩასაფრებით არის, რა თქმა უნდა, საშიშროება. კიკბოქსინგში სამგზის საქართველოს ჩემპიონი ცოტნე შენგელი 11 ივლისს კარალიჩში მოხდარ ინციდენტში სამართალ დამცავება დამნაშავეცნეს. მას 15-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა გორის რაიონულმა სასამართლომ შეუფარდა. დაკავებული სასჯელს თელავის იზოლატორში იხდის. ახალმა მემარჯვერემ საპარლამენტო არჩევნებისთვის ქვემო ქართლის რეგიონში, რუსთავში, გარდაბანსა და დმანისში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები დაასახელეს. რუსთავში მაჟორიტარობისთვის ახალი მემარჯვენების სახელით პედაგოგი ნარგიზი ტაბატაძე იბრძოლებს. გარდაბნის მაჟორიტარობის კანდიდატად ორგანიზაციის ხელმძღვანელი სოსო ივანაური დაასახელდა, ხოლო დმანისში კარლო ნიკოლოზიანი. ჩვენ აქცენტს ვაკეთებ ძირითადად პარტიულ კადრებზე, იმ გამოცდილ ადამიანებზე და ნაკლებად ვეტანებით სპორტსმენებს, მსახიობებს და ასე შემდეგ, არა იმიტომ რომ მე მაქვს საწინააღმდეგო მათი, უბრალოდ პოლიტიკამ და ჩვენმა გამოცდილებამ გვასწავლა, რომ ჯობია ის ადამიანები იყვნენ ჩართული ასეთ კამპანიაში, ეს ადამიანები წარდგენილნი, ვისაც უკვე აქვს სერიოზული გამოცდილება პარტიული მუშაობისა და პოლიტიკური მოღვაწეობისა. ბაქოში საქართველოს პრემიერ-მინისტრ ვანო მერაბიშვილისა და აზერბაიჯანის პრეზიდენტ ილჰამ ალიევ შორის შეხვედრა გაიმართა. აზერბაიჯანის პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიერ გავრცელებული ინფორმაციით, მხარებმა ორ ქვეყანას შორის მიმდინარე პოლიტიკური და ეკონომიკური ურთიერთობები განიხილეს, როგორც ექსპერტები აღნიშნავენ. გამორიცხული არ არის, რომ მერაბიშვილისა და ალიევ შორის სასაუბრო თემა საქართველოში საშემოდგომო დანიშნული საპარლამენტო არჩევნების ყოფილიყო. ხელზაფხულში ქალაქში დარჩენილი თბილისელები პარკებსა და სტუერებს აფარებენ თავს. ბოლო ორი წლის მანძილზე თბილისის მერიას 5 დასასვენებელი პარკის რეაბილიტაცია ჰქონდა დაგეგმილი. აქედან მხოლოდ ერთი მზიურის პროექტი განხორციელდა. პარკის პარკი თბილისის რეკრეაციულ ზონებს შორის ერთ-ერთი უდიდესია ქალაქის მერიაში, ვერ აკონკრეტებენ, როდის დაიწყება პარკის მოძველებული ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია. ასეთ ამინჩი ვაკის პარკში ყოველთვის ხალხმრავლობა. ინფრასტრუქტურის სიმწირეს უჩივიან, მაგრამ ივლისის მცხუნვარემზეს მაინც აკაფარებენ თავს. მე რამდენადაც ვიცი, ჩვენ დღევანდელ ხელისუფლებას უნდა დაეწყო წელს, მე მგონი მაისში უნდა დაეწყოთ ამისი, ასე იგი, კეთილმოწყობა მთელი პარკის. რატომღაც არ დაიწყეს, რა ხდება, ეს გასარკვევია. პირველი რას არასასიამოვნო არის აქ, აი ეს თვითონ ეს ტერიტორიაზე ისო არის, რა ქვია, მოფენილი, ხო? ქარის დროს პერიოდზე ძალიან დიდი მტვერია და დიდ დისკომფორტს იწვევს. პარკის ხშირი სტუმარი და გულშემატკივარი ერეკლე ურუშაძე მრავალწლოვან ნარგავებში ბოლო დროს გავრცელებულ სოკოვან დაავადებაზეც საუბრობს, რაც პარკის სიმწვანე სერიოზულ საფრთხეს უქმნის. ვაკის პარკში მძიმე მდგომარეობა სხვადასხვა თვალსაზრისით, თვითონ ხელმძღვანელების მდგომარეობა ნახავთ და თუ მიხვალთ აშკარაა, რომ ძალიან ბევრი დაავადებული ხე არის, გამხმარი და არექცევა, როგორც ჩასახანადო ყურადღება პარკის ინფრასტრუქტურა არის მძიმე მდგომარეობაში და რაც თავარია გაურკვეველია, ვისევალება ამჟამად პარკის მენეჯმენტი მისი მოულა. ვაკის პარკის რეაბილიტაციის პროექტი თბილისის მერიის ეკოლოგიისა და გამწვანების საქალაქო სამსახურში 2011 წლიდან თაროზედევს. სამსახურში აცხადებენ, რომ პროექტი ძვირია და განხორციელება მხოლოდ ეტაპობრივად მოხერხდება. თუმცა ვერ ამბობენ კონკრეტულად როდის დაიწყება პირველი ეტაპი. ნაწილი ამ სამუშაოების წასაც ჩატარდება, რაც მოიცავს თქვათ დაზენებული თქვათ ინფრასტრუქტურის აღდგენას, ანუ თქვათ კამების, ურნების და ასე შემდეგ. პარკის სრული რეაბილიტაცია იმაზეა დამოკიდებული, გამოინახება თუ არა საჭირო თანხა თბილისის 2013 წლის ბიუჯეტში. ვაკის პარკი 1946 წელს დაარსდა. თავიდან მისი ფართობი 200 ჰექტარში ადგენდა. ეთერში ახალი 12-ე და 20-ში მიმდინარე მოვლენები. ბაშარ ასადმა გამოუვალ სიტუაციაში შესაძლო ქიმიური იარაღი გამოიყენოს. ამის შესახებ ერაყში სირიის ყოფილმა ელჩმა BBC-სთან ინტერვიუში განაცხადა. ნავა ფარესის თქმით, დაუდასტურებელი ინფორმაციით არსებობს ალბათობა, რომ მსგავსი იარაღი უკვე გამოიყენეს. სირიელმა დიპლომატმა ასევე აღნიშნა, რომ სირიის სხვადასხვა ქალაქში აფეთქებები რეჟიმის წარმომადგენლებმა ალ-ქაიდას მებრძოლებთან ერთად განახორციელეს. მისი პროგნოზით უახლოეს პერიოდში ასადის ხელისუფლების დამხობა გარდაუვალია. ნავა ფარესი ასადის რეჟიმს ღიად გასულ კვირას დაუპირისპირდა, როდესაც ელჩის თანამდებობა დატოვა და ოპოზიციის მხარეს გადავიდა.
დამასკოს სამხრეთ ნაწილს მეამბოხეები აკონტროლებენ. სირიის დედაქალაქში მიმდინარე საბრძოლო მოქმედებების ამსახველი ვიდეო კადრები სოციალურ ქსელებით გავრცელდა. ოპოზიციის მტკიცებით ბრძოლა დამასკოს აეროპორტთან ახლოს გრძელდება. სამოყვარულო კადრებში კარგად ჩანს, თუ როგორ აფეთქებენ მეამბოხეების სამთავრობო ჯარების ტანკებს. Kopianani Mostovs tomrobs daero samshidobo despani Rusetis prezidentsa da sadaro sakmeta ministrs shekhvdeba. Vizitis mtavari tema Siriashi ganvitarebuli mouvlenebi da samshidobo germa. Shekhvdramde erti dghit adre Sergei Lavrovma dasavleti Mostovis tsinaagder shantashi daadanashaula. Sadaro sakmeta ministrs ganzkhadebit dasavleti Siriashi sartashoroso damqvroblebis misiis mandatis dakhantsliobis sanatslot Rusetisdan daeros ushishrobis sabchos rezolutsiis damtkritsebas itkhovs. Ultra-orthodoxy ებრაელების მასშტაბური აქცია იერუსალიმში 4000-მდე ადამიანი ბავშვებთან ერთად სამხედრო პოლიტიკის მოსალოდნელი ცვლილებების დასაპროტესტებლად ქუჩაში გავიდა. საუბარია პრემიერ-მინისტრის ინიციატივაზე ქვეყანაში სამხედრო სამსახურის ამდრომდე არსებული მრავალწლიანი პრაქტიკის შეცვლასთან დაკავშირებით, რომელიც ultra-orthodox ებრაელ მამაკაცებს სამხედრო სამსახურს ავალდებულებს. ამდროდა ისინი რელიგიური მიზეზებით ჯარში სამსახურისგან გათავისუფლდებოდნენ. თებერვალში უზენაესმა სასამართლომ დაადგინა, რომ არსებული სამხედრო კანონი არ კონსტიტუციურია და ხელისუფლების კანონის შესაძლებლად ვადა 1 აგვისტომდე მისცა. Yahoo Google-ის დირექტორი გადაიბირა გიგანტურმა ინტერნეტ პორტალმა კონკურენტი კომპანიის ხელმძღვანელობისგან 37 წლის მარისა მაიერი Yahoo-ს აღმასრულებელი დირექტორის თანამდებობაზე დანიშნა. ბოლო 1 წლის განმავლობაში კომპანიამ 3 დირექტორი შეიცვალა. ინტერნეტ პორტალი მძიმე კონკურენციას განიცდის ისეთი გიგანტებისგან, როგორიცაა Google და სოციალური ქსელი Facebook-ი. პრეზიდენტისა და პირველი ლედის საჯარო რომანტიკა ბარარდა მიშელ ობამებმა ამერიკის შეერთებული შტატებისა და ბრაზილიის ნაკრებების საკალათბურთო მატჩზე ათასობით მაყურებლის წინ ერთმანეთს აკოცეს, რასაც დარბაზში დიდი ოვაცია მოჰყვა. ამ ხანდახან შეხვედრაში 80-79 ამერიკის შეერთებულმა შტატებმა გაიმარჯვა. ამ დროისთვის სულ ეს იყო ახალი ამბები, ეთერში სამ საათზე დავუნდობთ, დაგველოდეთ.